კონტროლის პალატა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მაკონტროლებელი ახლა ფონდ ქართუსა და ასოციაცია ატუს 2011 წლის 1 ნოემბრიდან 1 ივნისამდე ფინანსური ანგარიშგების წარმოდგენას თხოვს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ფონდი ქართუს საარჩევნო მიზნების მქონე პირს ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. მისი დირექტორი ირაკლი ღარიბაშვილი კი ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია. ასოციაცია ატუს შემთხვევაში კი დრინდება მისი ფინანსური კავშირი შეპესე ბურსთან და შეპესე ელიტა ბურსთან, რომლებიც ასევე ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი კომპანიებია, რომელთა მეშვეობით განხორციელებული პოლიტიკური დაფინანსების კანონსაწინააღმდეგო ფაქტი გამოვლინდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა და ახლა საქმეს სასამართლო განიხილავს.